ჩოთა ქადაგიძე, რომელიც ასევე საბჭოს ყოფილი წევრია და არის ავტორი, ერთ-ერთი ავტორი იმ განცხადებისა, რომელიც დღეს გავრცელდა. Მოდით თქვენ შეაფასეთ, რატომ არის მნიშვნელოვანი დღეს აი ამ სიტუაციის გარკვევა და პასუხის მიღება რეალურად რასთან გვაქვს საქმე, არის თუ არა ეს გავლენის მოხდენის მცდელობა სასამართლოზე და კონკრეტული მოსამართლის გადაწყვეტილებაზე. Მოგესალმებით, მივსალმებით თქვენს ტელემოყურებელს. Როგორც მოგიხსენებათ, თქვენს ეთერში რამდენიმე დღის წინ მოსამართლე ლაშა ჩხიკვაძემ გააკეთა სკანდალური განცხადება, რომ მას შეხვდა ამერიკის საელჩოს ერთ-ერთი თანამშრომელი კევინ ბურკი, რომელმაც ანგარიში მოთხოვა კონკრეტულ საქმესთან დაკავშირებით და შემდეგ რამდენიმე დღის შემდეგ მას შეატყობინეს, რომ იგი ამორჩეული იყო. შეატყობინეს, რომ ამორჩეული იყო სიიდან და აღარ გამგზავრებოდა იგი ამერიკის შეერთებულ შტატებში. Ასევე აღსანიშნავია, რომ მომზადებული იყო უკვე ვიზა, მას ჩარიცხული ჰქონდა მივლინების თანხა, მას ეს თანხაც დააბრუნებინეს. Თვლით, რომ აღნიშნული არის აშკარა ცალსახა ზეწოლა მოსამართლეზე ზეგავლენის მოხდენის მიზნით, ის ფაქტიც, რომ მოსამართლე არ გაემგზავრა ამერიკის შეერთებულ შტატებში, ადასტურებს იმას, იმ ფაქტს, რომ ის მიმართ განხორციელდა გარკვეული სანქციები კონკრეტულ განსახილველ საქმესთან დაკავშირებით. თქვენი თქვით ამის უარყოფას საელჩოს მხრიდან, იმიტომ თუ ეს დადასტურდა, ეს ნუ არც დადასტურდება, ეს დიპლომატიური სკანდალია, გასაგებია, მაგრამ მნიშვნელოვანია, რომ უარყოფა მოხდეს და უშეთ აი ძალიან დიახ, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია. Რა მნიშვნელობა აქვს უარყოფას ესეც რო აუხსნათ? Ის მნიშვნელობა აქვს, რომ ეს აღნიშნული ფაქტი არის მესიჯი ასევე სხვა მოსამართლეებისთვის, როგორც ზედა ინსტანციის სასამართლოში, რომლებმაც აღნიშნული საქმე შემდგომ უნდა განიხილონ, ასევე სხვა მოსამართლეებისთვის, რომლებიც განიხილავენ გახმაურებულ საქმეებს და თუ არ მოხდება პოლიტიკურ საკითხებზე ისეთი გადაწყვეტილების მიღება, რაც მისაღები იქნება გარკვეული საელჩოს თანამშრომლებისთვის, შესაძლოა მათ მიმართაც განხორციელდეს ანალოგიური სანქციები. თქვენ სოციუს განცხადებაში აღნიშნეთ, რომ ერთგვარი უპატივცემულობა არის თავად სასამართლო სისტემის ხელმძღვანელობის მიმართ, როდესაც მისი გვერდის ავლით ხდება ასეთი შეხვედრა და ასევე აქ საუბარი იყო იმაზე, რომ ამერიკის ელჩი არ შეხვედრია იუსტიციის საბჭოს დღევანდელ შემადგენლობას. ხო, რატო გაუსვით ამას ხაზი? დიახ, ასევე ჩვენთვის, რა თქმა უნდა, ცნობილია, რომ ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი არ შეხვედრია იუსტიციის უმაღლეს საბჭოს შემადგენლობას, რაც მნიშვნელოვნად აზიანებს სასამართლო რეფორმირების საკითხს, რადგან მოგეხსენებათ, რომ წლების განმავლობაში ამერიკის შეერთებულ შტატებს მნიშვნელოვანი როლი აქვს განხორციელებული და დონორული დახმარება აქვს გაწეული სასამართლო სისტემისთვის, განხორციელდა ბევრი მნიშვნელოვანი რეფორმა, მაგრამ ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში არ ხდება შეხვედრა იუსტიციის უმაღლეს საბჭოსთან ელჩის, ასევე ელჩი და საელჩოს სხვა თანამშრომლები იუსტიციის უმაღლეს საბჭოს თავმჯდომარესთან კომუნიკაციის გარეშე და ასევე მდივანთან კომუნიკაციის გარეშე სტუმრობენ კონკრეტულ სასამართლოებს, კონკრეტულ მოსამართლეებს და ხდება მათთან კონკრეტულ მოსამართლეებთან კომუნიკაცია. აი ეს მნიშვნელოვანია. რატო აქამდე არ გახდა ეს საკითხი აქტუალური? თუ ეს პრობლემაა. ეს გამოწვეული იყო ჩემი აზრით იმ გარემოებით, რომ ამერიკის შეერთებული შტატები არის მნიშვნელოვანი სტრატეგიული პარტნიორი, ასევე მნიშვნელოვანი დონორი, ორგანიზატორ დონორი საელჩოს მეშვეობით ახორციელებს სხვადასხვა პროექტს და არ ვიცი რა ამ შემთხვევაში თვლი რომ თავს იკავებს იუსტიციის უმაღლეს საბჭო. ის ამიზნულად ხდება, იმიტომ ჩვენ ვიცით კრიტიკული დამოკიდებულება საელჩოს მხრიდან თელ რიგ საკითხებთან მიმართებაში, რაც მართლმსაჯულების სისტემას ახება. შეიძლება რომ ამ ფორმით ელჩი თავის პოზიციას გამოხატავდეს? ვფიქრობ, რომ ხდება ფავორიტიზმის შერჩევა კონკრეტული მოსამართლეების, ასევე ვიზიტების დაგეგმის დროს ხდება იმ მოსამართლეების შერჩევა და დელეგაციებში გამგზავრება, რომლებსაც მეგობრული ურთიერთობა აკავშირებთ საელჩოს კონკრეტულ გარკვეულ თანამშრომლებთან და მათ რჩეველთან ეკა ფოფხაძესთან. მხოლოდ 5-7 მოსამართლე მიემგზავრება და ხდება გადამზადება ტრენერებად, ეგრეთ წოდებულ ტრენერებად, რომლებიც შემდეგ სემინარებს უტარებენ სხვა მოსამართლეებს. ამ საკითხზე საუბრობდით ხოლმე იუსტიციის საბჭოში, აი როდესაც დავუშვათ დახურული განხილვები ყანასის შემდეგ. რა არის იუსტიციის საბჭოს მოსამართლე წევრების პოზიცია ამ თემაზე? ეს არის საინტერესო. მოსამართლე წევრების პოზიცია ამ შემთხვევაში მე ვერ მოგახსენებთ, მოქმედი მოსამართლე წევრების, მაგრამ იმაჩნია, რომ მოსამართლე წევრებმა, მოქმედი მოსამართლე წევრებმა და იუსტიციის უმაღლეს საბჭომ უნდა გააკეთოს მკაფიო განცხადება და დაიცვას მოსამართლის, კონკრეტული მოსამართლის ამ შემთხვევაში ლაშა ჩხიკვაძის უფლებები და ინტერესები. აქ ერთ
Elidegnanis ganmartebats minda ro sheapasot man qalebshi sheidzleba itkos tavi gaimartla imit rom selcho sajeratots konda pozitsia dafiksirebuli am konkretul ganachen tam imartebashi rom is aretankhmeboda miechero problemuri iqo es gadatsqetileba amitom arari skandali is rom shemdeg parular arasajero shekhvedrazets moxta am pozitsiis dafiksireba o anu titkos selchi amvobs rom ak araferi skandaluri da dafaruli ar qopila radga misi pozitsia ukve iqo Nobili. Pentru că tu ești scamartă, mi s-a gândit. Nu, ce tu s-arari, mi s-a gândit. Analogiul ce am trăit. Tocmai ești să interesor am gătirea tăcerii șirom unde gătirea scanonit protocolul urtirte va măsămartelestan visax măstan contacte supleba ta șemovides ta savlori standarde. Să interesu ai am zestrom o gătit sot am metem tera. A axla rogur tuchte bi aset standarde i arar sevopsrom vișe udzlia magavides contacte măsămartelestan da as șem de grasit xota concretu. Ჩვენ ვითხოვთ, რომ მოხდეს საგანმანათლებლო ინიციატივის განხორციელება, შევიდეს საგანმანათლებლო ცვლილება, რომლითაც განკაცრდება მოსამართლის და კომუნიკაციის სტანდარტები და ყველა პირს, მათ შორის საელჩოს თანამშრომელს, აიგრძალება პირდაპირი კომუნიკაცია მოსამართლესთან და მასთან გარკვეულ კონკრეტულ საქმეზე პასუხის მოთხოვნა. Და ეს ცვლის განხორციელება. Და ეს რა შეცვლის? Ეს შეცვლის განამტკიცებს სასამართლოს დამოუკიდებლობას კიდევ უფრო მეტად და არიქნება მცდელობა გარკვეული საელჩოების თანამშრომლების მხრიდან ზეწოლა მოახდინონ მოსამართლეზე გარკვეულ კონკრეტული საქმის გადაწყვეტაზე. Აი ამ სკანდალის პარალელურად დაწყებულია სააპელაციო სასამართლოში ამ საქმის განხილვა, ხო? ისე იგი ოპოზიციის წარმომადგენლები ამბობენ, რომ ახლა ჩხიკვაძის საჯარო განცხადებები ემსახურება იმას, რომ გავლენა მოახდინოს მის კოლეგებზე სააპელაციო სასამართლოში და დაიცვას ასე ვთქვათ საკუთარი განაჩენი და პირიქით და უშუალოდ ის, ვინც მხარში უდგას მოსამართლეს ჩხიკვაძეს, ამბობს, რომ ეს სანქცია, თუკი ბრჭყალებში მას სანქცია შეიძლება იყოს, გამი ზნული ემისთვის, რომ საპირისპირო გავლენა მოახდინოს სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილებაზე. თქვენ როგორ აფასებთ საერთოდ, არის აი ამ საჯარო განხილვების რაიმე გავლენის შანსი სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილებაზე? Რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში მოსამართლე ჩხიკვაძის ამორიცხვა ვიზიტიდან და არ გამგზავრება ამერიკის შეერთებულ შტატებში, ასევე საჯარო განცხადებები ამერიკის ელჩის და საელჩოსი ქმნის ფონს და მიუთითებს ზედა ინსტანციის სასამართლოს, რომ მიიღოს განსხვავებული გადაწყვეტილება. Და ეს არის არა პირდაპირ ზეწოლა ზედა ინსტანციის მოსამართლეს. Თუ არა და ისინიც ასე თქვა დასანქცირდებიან. სამი მოსამართლე ზედა ინსტანციიდან ასევე დასანქცირდება და ვერ გამგზავრება სხვადასხვა ვიზიტებში. Გასაგებია, მადლობა.